쫓다가 다 있다. 아우와 그라사츠 위치. 제랄 짜먹고 디아스리아라. 라즈고니 온다, 라즈고니. 야보. 아이 세베 우나 모술리 가위다. 이기타 이게 이기타. 이기타 이게. 제랄 짜먹고 있대!
დედა მოუდგა. აზრი აღარ აქვს, იო. უკვე ჩამოდი, აი გაჩერდეს, რა ვიცი. ეგეგრევე რას გვენი თამოვარდებოდა? მოიცა! იყო, იყო. მოიცა! წამო! ვიცი, ეგემე გვენი თამოვარდეს მაშინ, ე? ჰა? ხარ ესეთი დაუნდობელი შენი.